გამარჯობა ჯუჯუფა შემაყურებლებო. დაგიბრუნდით გაბედეიცოდეს არხით. დიდხნიანი პაუზის შემდეგ პირადად მე. როგორც ხედავთ, მედან უკრი არ ვიმყოფებით ერთად, რადგან მე ვცხოვრობ იტალიაში, ქალაქ რომში, აქ მოვაწეობ. დღემდე ჩვენი გადაცემა იქნება ძალიან საინტერესო. არანაკლებ საინტერესო სტუმრით. დღეს ჩვენ გადაცემით სტუმრად ვართ, უბრალოდ. ბატონ ბექათა ვარტკილაძესთან, ადვოკატი და იურისტი, რომელიც მოვაწეობს იტალიაში. შესაბამისად გადაცემის თემა იქნება ქართველთა ცხოვრება იტალიაში. მოგესალმებით ბატონო ბექა. დიდი მადლობა პირველი ჩვენ ხარ დღეს ჩვენთან ერთად. მე მინდა აუცილებლად პირველი კითხვა დაგისვათ. ქართველებზე ლაპარაკის დროს იტალიაში აუცილებლად გასახსენებელია მათი ისტორია. როგორ მოხდა პირველი ქართლის წამოსვლა ქალაქ რომში, კონკრეტულად იტალიაში, ქართველთა დიასპორის ევოლუციის შექმნა, მოდი ესე ვთქვათ, რა ნაბიჯები გაიარა, რა პროცედურები იყო და რა სირთულებთან იყო დაკავშირებული პირველი ქართლის, ესე ვთქვათ, ერთი დიმენსიიდან მეორე დიმენსიაში გადასვლა, მათ მის პრინციპებს გულისხმობ, იტალიის პრინციპებს, საქართველოს განსხვავებული პრინციპებია, როგორც ჩვენ ვიცით, არის კოლექტივიზმი უფრო განვითარებული და აქ ინდივიდუალიზმი. და როგორ მოხდა, ესე ვთქვათ, ამ ერთი დიმენსიიდან მეორე დიმენსიაში გადასვლა და რა სირთულებთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული? მადლობა შეკითხვისთვის, ძალიან საინტერესო შეკითხვა არის და პირველ რიგში მინდა რომ წინასწარ ბოდიში მოგიხადოთ თუ რამე შეცდომა დავუშვებ ქართულად, იმიტომ რომ 30 წელი არის რაც იტალიაში ვარ და ცოტა არ გაგიკვირდეთ თუ რაღაცა უცნაურობას მოვიგონებ ან რაღაცა ძალიან სასაცილო შეცდომას დავუშვებ. მე მგონია რომ არ მინდა ამით ტრაბახი, იმიტომ რომ სატრაბახო მასალა როფერი არის, მაგრამ ვფიქრობ, რომ თუ არსები პირველი შემთხვევა ქართველების, ხო, პირველი პრეცედენტი ამ დიასპორისა, თუნდაც მე მგონი მაშინ დიასპორა ჯერ არც კი იყო გამოგონილი ასეთი სიტყვა, ასეთი პრინციპი. პირველი შემთხვევა ვიყავით მე, მამა და დედა. მოგახსენებათ, რომ მე ვარ მატონი ბენგრათა ვარტკილაძის შვილი, რომელიც იყო პირველი ელჩი საქართველოს ელჩი იტალიაში. მე ხდებოდა 90-იანების შუა წლებში, 94-ში, 13-ში, თუ არსები, მე პატარა ვიყავი, არ მახსოვს ზუსტად თარიღები. თუმცა ჩვენ ჩამოვედი 99-ში და 90-ში დაიწყო სკოლაში სიარული. მას შემდგომარეობა იყო ბევრად განსხვავებული. ასეთი მასიური მიგრაცია ჯერ არ იყო დაწყებული, რა თქმა უნდა. ეს მე მგონი გამზაფდა, რაც საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა გართულდა, ეს იმიგრაციის მოძრაობაც თანდათან გაძლიერდა და მე მგონი ეს მასიური მიგრაცია, რასაც ახლა ჩვენ ვეძახეთ დიასპორა, თუ არ ვცდები, დაიწყო 90-იანი წლების ბოლო რიცხვებში. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. შემდეგ, ხო, 99-დან, მე მგონი 18-დან, 19-დან. 2000-ში უკვე, 2000 წელს უკვე ბუმი იყო ამ იმიგრაციისა და გაითვალისწინეთ, რომ შაშანო რომ ეს სანატორია შემოიტანეს, დაახლოებით 200-300,000 მოთხოვნა არის წარდგენილი იმისთვის, რომ უცხოელებს აეღოთ ნდობა, აეღოთ ნებართვა, რომ იტალიის ტერიტორიაზე ყოფილიყვნენ, რასაც იტალიურად ქვია პერმესო დი სოჯორნო. შევახსენებ, ბოდიში შევახსენებ ჩვენს მაყურებლებს, ვინც არ იცით, პერმესო დი სოჯორნო არის ერთგვარი საცხოვრებელი საბუთი იტალიის ტერიტორიაზე ლეგალურად, რა თქმა უნდა. არ აქვს მნიშვნელობა სწავლობთ, მუშაობთ თუ ნებისმიერ პროფესიით დაკავებული, გჭირდებათ აუცილებლად, რომ იყოთ ლეგალურად იტალიის ტერიტორიაზე. კი ბატონო, და ზუსტად ამ თემის ირგვლივ ვტრიალებთ. ადამიანები, რომლებიც გადმოდიან მასობრივად თქვენი გადმოსახედიდან საცხოვრებლად, სამუშაო თვალსაზრისით, ჯერ სამუშაო თვალსაზრისით შევხედოთ, იტალიაში რა პრობლემებით მოგმართავენ პირველ რიგში თქვენ, როგორც იურისტს? მოდი ესე ვთქვათ, პატარა იურიდიული ბექგრაუნდი რო გავაკეთოთ, რა იურიდიულ პრობლემებთან არის დაკავშირებული, არა მარტო მორალურ და ფიზიკურ, იმიტომ რომ ძალიან ცუდ კონდიციებში
უწევთ ცხოვრება, არის ძალიან შრომატევადი სამუშაო, მაგრამ იურიდიულ თემატიკას რაც შეეხება, რა სახის კითხვები აქვთ მათ და კონსულტაციებს გადიან თქვენთან? პირველი თემა არის ამ საბუთის აღება, ამ ნებართვის აღება, პერმესუ დი სოჯორნის აღება. როგორ შეიძლება აღიღოთ ეს პერმესუ დი სოჯორნა? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, იმიტომ რომ მანდედან არის გამოკეთებული ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც საზღვარგარეთ იმყოფება. ერთ-ერთი დავიწყოთ იმით, რომ საზღვარგარეთ ყოფნა თავისთავად ძნელი არის, სირთულე არის. იმიტომ რომ ჩვენი სახელდან მოშორებულები ვართ, ჩვენი ახლობლები, ნათესავები, ჩვენი საყვარელი ოჯახის წევრები, ჩვენი საყვარელი ადამიანები ჩვენ ზღვერზე არ არიან და ეგ თავისთავად უკვე დიდი სირთულე არის. კი ბატონო. მეორე სირთულე, რომელიც თანდათან უფრო ამძაფრებს ამ მდგომარეობას, არის არალეგალურად ყოფნა საზღვარგარეთ და ამისთვის პირველი თავარი ინტერესი არის პირველი შეკეთება ქართველებისა, არის როგორ შეიძლება აიღოთ ნებართვა, რომ ლეგალურად ვიცხოვროთ იტალიის ტერიტორიაზე. იმიტომ რომ მანდედან არის ძალიან ბევრი დამოკიდებული. მანდედან არის დამოკიდებული სანიტარული დახმარება, ექიმის დანიშვნა, სამთავროში თუ ცუდად გაქვთ შეიძლება სამთავროში წავედე მიკურნალებენ, რამდენიმე ფენა გადასახდები, რამ მივა თავ დაუშვათ თუ პერმესუ დი სოჯორნო არ მაქვს, თუ არ მაქვს ნებართვა, რომ იტალიის ტერიტორიაზე ვიყო, რა მოხდება თუ ქუჩაში გამაჩერეს და კონტროლის შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ეს საბუთი არ მაქვს. ხოდი, ისე ვთქვათ, ყველა ის რესურსი, რაც არის პერმესუ დი სოჯორნოს აღებასთან არის დაკავშირებული, ყველა ის რესურსი, რაც საჭიროა და ფუნდამენტალურია ადამიანის მოქალაქის სრული ინტეგრაციისთვის. დიახ. კი, ამ კონკრეტულ ქვეყანაში. გეთანხმებით, ძალიან მნიშვნელოვანი არის. და მე მაგას მოყვება ეს, რაც ეს არის, მე მგონი, უფრო იურიდიული მხარე. ამას მე მოყვება სოციალური შედეგებიც, რომელიც არანაკლები მნიშვნელოვანი არის. მაგალითად, როდესაც პიროვნებას არ აქვს ეს ნებართვა, რომ იტალიის ტერიტორიაზე იყოს, ის ბევრად უფრო დიდი რისკის ქვეშ არის, რომ human trafficking-ის მსხვერპლი გახდეს. რომ არალეგა ლურად დაისაქმოს და ისეთ პირობებში აღმოჩნდეს, რაც მთრად მიმღებელი არის, რომ დამქირავებელმა ძალიან სასტიკად შეავიწროვოს, ძალიან გაუსაზრის პირობებში ამყოფოს და ეს მართლა საშინელება არის და სამწუხაროდ ხშირად მესმის ასეთი ისტორიები და მართლა გულის ამაშუყებელი ისტორიები. ესე იგი, დასკვნა არის, რომ თავარი ნაბიჯი, თავარი ეტაპი არის, ვინც ჩამოდის იტალიაში, იმან აიღოს პერმესუ დი სოჯორნო. მეორე საკითხი არის, როგორ შეიძლება პერმესუ დი სოჯორნოს აღება, მაგრამ ამაზე შემდეგ ვიაპარებ. კი ბატონო. მე პირადადაც მართალია არ მაქვს ისეთი ცელი ისტორია, როგორც ბატონ ბექას აქ მოღვაწეობის, აქ მე მოღვაწეობასთან დაკავშირებით, მაგრამ მეც მსმენია ბევრი მაგალითი, როცა ქართველი ადამიანები და ხშირ შემთხვევაში ქალბატონები გახდნენ მსხვერპლი იმ ცუდი მოპყრობისა, დამქირავებლის, რომელიც მერე სავალალო შედეგებით დასრულდა. კი ბატონო, სამუშაო პრობლემებზე ჩვენ იტალიაში კიდევ გვექნება საუბრის საშუალება და ამას კიდე ცალკე გადაცემას მიუძღვნით. უბრალოდ მე მინდა კითხოთ, რაც შეეხება უფრო პოზიტიურ კუთხეს, საუბარი მაქვს ხედველობაში სასწავლო პერსპექტივებს ახალგაზრდა თაობისთვის, რამდენად მიგაჩნიათ იტალია ქვეყანა, რომელსაც შეუძლია მიიღოს ახალგაზრდა თაობა, ქართული ახალგაზრდა თაობა, შეუქმნას მას სასურველი პირობები იმისთვის, რომ სოფლედულობის არეალი გაეფართოვოთ, თავისუფალი იდეალებისკენ მიისწრაფონ და თუ თქვათ არის საშუალება, რომ მეტი გაცვლითი პროგრამა იყოს დაანონსებული და დაპროგნოზირებული, რომ ქართველმა ახალგაზრდა თაობამ, რომელსაც დღევანდელი მონაცემებით ძალიან უჭირთ ქვეყანაში მძიმე პოლიტიკური, მორალური, ეკონომიკური სიტუაციის შემყურე, გაჩნდეს რაღაც პერსპექტივა ერთგვარი, რომ ჩამოვიდნენ და იტალია მართლაც დიდი ისტორიის და კულტურის ფასეულობების ქვეყანაა. გაჩნდეს ეს პერსპექტივა, შესაძლებლობა
და უფრო მასიური ახალგაზრდა თაობა იგივე ჩემი სახითაც ვიხილოთ ამ ქვეყანაში. თქვენ როგორ მიგაჩნიათ? ეხეგ ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა იქნებოდა. მე ამას მივესალმები, როგორც რა ვიცი, მე ამის იმედი მაქვს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ახალგაზრდებს რომ კონდეთ იმის საშუალება, რომ საბალგარეთ ისწავლონ, განსაკუთრებით იტალიაში, იტალიის უნივერსიტეტს, რა ვიცი, მე ვაფასებ, ჩემი აზრით კარგი სასწავლო სისტემა აქვს. უნივერსიტეტში უნივერსიტეტის სწავლების ხარისხი საკმაოდ მაღალია და პირველ რიგში უნდა ვახსენოთ ინდივიდუალური მოთხოვნილებებზე მორგებულია, იმიტომ რომ როგორც ვიცი, არამარტო სკოლის სისტემა, ასევე უნივერსიტეტის სისტემა ძალიან თავისუფალია, არჩევანზე მორგებულია, სრულიად თავისუფალი ხარ ინდივიდი, როგორი მეთოდებიც კიდე ისწავლო, თავარია ერთ კონკრეტულ მიზანს მიაღწიო, თქვენ ხარ. მაგრამ ამისთვის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აუცილებელია რომ ახალგაზრდას ჰქონდეს პიროვნებას, რომელსაც სურს რომ იტალიაში ჩამოვიდეს სასწავლოდ, იმან მოითხოვოს ეს ნებართვა, რომ იტალიის ტერიტორიაზე იცხოვროს, თუ არა პერმესო სოჯორნო კერეშ უნივერსიტეტში ადამიანი ვერ ჩაეწერება და პირიქით იმ ჰიუმან ტრაფიკინგის უსხვერპლი გახდება, რაც ჩვენ არ გვინდა. მაგრამ გეთანხმებით, უნივერსიტეტში პირობების სწავლა არის ძალიან დადებითი მისაღები და უნივერსიტეტის შემდეგაც არის ქვეყნის მასტერები, პოსტმასტერ, LLM, PhD პროგრამ. ქვეყნის არშევანი არის, მთავარი არის პიროვნება მოინდომოს და ეს პირველი სირთულე პერმესო სოჯორნოსი გადალახოს და მერე ენასაც თავისთავად ენის ბარიერიც არის, მაგრამ როდესაც პიროვნება ჩაეწერება უნივერსიტეტში და უნივერსიტეტში დაიწყებს სწავლას, იქ ზარაუნებურად, როდესაც პირველი გამოსვლას ჩააბარებს, მეორეს ჩააბარებს, მესამე სისტემაზე საუბრის დროს შევეხეთ ჩვენ ენის პრობლემებს და მე ძალიან მაინტერესებს თქვენი გადმოსახედიდან, პროფესიონალური გადმოსახედიდან, როგორ შეიძლება ქართული მენტალიტეტის იდეოლოგიის და ევროპული, კლასიკური ევროპული ლიბერალური, როგორც იტალიელებს ახასიათებთ, ამის ერთგვარი შერწყმა მოხდეს ორივე განსხვავებული, რადიკალურად განსხვავებული იდეოლოგიების ერთ კონკრეტულ ინდივიდში, ადამიანში და რაც მე ხელს შეუწყობს, რა თქმა უნდა, პიროვნულ ზრდაში, პირველ რიგში. ჯერ ესე დავიწყოთ იმის თქმით, რომ ეს აუცილებელი ნაბიჯია. ეს აუცილებელი ნაბიჯია, იმიტომ რომ როდესაც პიროვნება საფრანგეთში ცხოვრობს, არა აქვს მნიშვნელობა საათი იტალიაში, საფრანგეთში თუ ინგლისში. გარკვეულწილად უნდა მიეჩვიოს იმ ადგილის პრინციპებს, უნდა შეეჩვიოს და უნდა მიიღოს მაგ ცხოვრების სტილის წესი. მაგრამ ძალაუნებურად ვერ დაივიწყებს თავის ტრადიციებს, თავის პრინციპებს, თავის ფილოსოფიას ვერ დაივიწყებს. გვინდა თუ არა, ჩვენ ქართველები ვარ და ქართველები დავხშირდით, ქართველები ვიქნებით კიდე ტელეფონის ცხოვრება და ამას ჩვენ ვერ ალბათ ეს უფრო ემოციური ფონის გადალახვა ყველაზე რთული ამ პროცესში. ეს ემოციური ფონის გადალახვა, რა თქმა უნდა, ძალიან რთული არის, მაგრამ უნდა მივეჩვიოთ, უნდა ვიყოთ ამისთვის მზად და აუცილებელი არის, რომ ენა ვისწავლოთ. თუ ენა არ ვიცით, კონტაქტში ვერასოდეს ვერ შევალთ მოსახლეობასთან. შესაბამისად, ფსიქოლოგიური წნეხიც უფრო დიდხანს გასტანს, სანამ ენა არ იქნება რაღაცა დონეზე მოჩესწავლილი. თავისთავად, მე მესმის, რომ ძალიან რთული არის. ეხლა განსაკუთრებით ბევრი ჩემი კლიენტი არიან მოგვლელები, რომლებიც მართლა გაუსაზრდელ პირობებში მუშაობენ და მასეთ შემთხვევაში ძალიან რთული არის ადამიანს ხალისიც რომ აღარ გაქვს უკვე ხალისიც, მაგრამ ეგ მარტო ხალისი არის დამოკიდებული. ადამიანმა უნდა შეიგნოს, უნდა გაიგოს, რომ ეგ გადარჩენის საშუალებაც არის. იმიტომ რომ როდესაც შენ ენა არ იცი, ბევრად უფრო ადვილად მოტყუდები. და როცა ენა არ იცი და ადამიანთან კონტაქტში ვერ შედიხარ, ყოველთვის ისეთი შთაბეჭდილება დაგრჩება, რომ ის შენი მტერი არის, რომ ის შენ გატყუებს, რომ ის შენ რაღაცას გიშავებს და იმას ვერასოდეს ვერ გაუგებ. ამისთვის ენის ცოდნა არის აუცილებელი. ამით ისე თქვამენ და მე მესმის, რომ ზოგიერთი პიროვნება მართლა გაუსაძლებს პირობებში მუშაობს
მაგრამ YouTube-ში შედით, არის იტალიური კურსები ელემენტარულ დონეზეც, მაგრამ უნდა მივეჩვიოთ. და კიდევ ერთი რამე, ამით მე დავამთავრებ, ბევრჯერ მოდის, რომ მაგალითად მირეკავს პიროვნება, რომელიც არის სხვა დაუშვათ ჩემი კლიენტის მეგობარი და ეს მეგობარი მელაპარაკება, იმიტომ რომ ჩემ კლიენტს არ ესმის რასაბუთი არის რა პირობებში ცხოვრობს, დამქირავებელმა რა უთხრა და წარმოიდგინეთ, ეგ როგორი რამხელა სირთულე არის ჯერ ეს ერთი მომუშავესთვის, რომ მას მდგომარეობაში არის და მეორე ერთი, ეს ჩემთვისაც სირთული არის, იმიტომ რომ მე თუ ვერ გავიგებ ზუსტად ჩემი კლიენტის მდგომარეობას, მე ძალიან გამიჭირდება ეს დახმარება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ენის ცოდნა არის აუცილებელი. თუ ადამიანმა ენა ვერ ისწავლა, ამით არ მინდა არავინ დაანაშაულო, იმიტომ რომ მესმის რომ ძალიან რთული არის. ჩემთვის ადვილი იყო, იმიტომ რომ მე სკოლაში აქ დავიწყე სიარული და მე მაინც სხვა პირობებში მომეწია საბედნიეროდ ცხოვრება, მაგრამ ყველამ უნდა თუ საზღვარგარეთ ცხოვრობთ, ეგ ენა უნდა ვიცოდეთ. თუ არა და დაგეღოთ. დიდი მადლობა ბატონო ბექა, მე ერთს დავამატებ. ძალიან შომატევადი საქმე არის ეს ინტეგრაცია, სრული ინტეგრაცია უცხო ქვეყანაში, განსაკუთრებით იტალიაში. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ რაღაც პრობლემები შეგვიქმნება, თქვა იტალიური ენასთან დაკავშირებით, სწავლასთან დაკავშირებით, რაც უფრო გრძელვადიანი იქნება ეს პროცესი და რაც უფრო რთული იქნება, მით უფრო დიდი ხანი ვიგრძნობთ თავს გარიყულად, იზოლირებულად საზოგადოების. რა თქმა უნდა, იმატებს სტრესი, იმატებს დეპრესია, იმატებს წნეხი, ხო, ფსიქოლოგიური ზეწოლა და ასე შემდეგ. ასე რომ ჩემი პირადი რჩევა იქნება, როგორც ბატონი ბექასი, ვიშრომოთ, ვისწავლოთ მაქსიმალურად, ვეცადოთ არა მარტო ახალგაზრდა თაობამ, ზოგადად ჩვენმა თანამოქალაქეებმა, იტალიური ენა ისწავლოთ. გაბედე იცოდე, გარკვეულწილად ემსახურება კი. დიდი მადლობა, მაყურებელს, ჩვენ სტუმარს, ძალიან საინტერესოდებით. დიდი ალბათობით შემდეგ კვირას მორიგი საინტერესო თემატიკით. დიდი მადლობა. ნახვამდის.